არგია რა თა ო ეს თამადა თამადა საინტერესოა მოკლედ ასეთი სიტუაცია კარგი განათლებული ინტელიგენტი კაცია და დაბადიჟებენ თამადად სუფრაში ქორწილში 400 კაციანის სუფრაა გაშლილი და მივიდა რა თქმა უნდა კაცო და დაიწყო ხა თამადობა და თამადობს ხა გემრიელად დაიწყო პირველი მოდი მშვიდობას გაუმარჯოს მეგობრებო და მიკროფონში და რაღაცა და ერთი 10 კაცი ზიქეთ ზის ერთი კაცი ჭიჭიკია კაცი ქუთაისელი ვიღაცა წამოუდგება და ვაიმეო გიცანი შენო შენ იგი არა ხარო ზურიას ცოლს რო უკანავებდიო ხალხში ეძახის აუ შეერთ სხვა ბიჭო ამ კაცს გაგიჯდა ხა რაღაცა შეამცირა რა ისა რა ქვია სადღეგრძელები დაჯდა ხო მოერიდა ხო მოერიდა წამოდგა მეორე სადღეგრძელო ახლა რაღაცა ისა სიძე დედოფალს რო ცავს ყანწი უჭირავს ხელში ახლა ვასე რო ადექიო და ხარ ბეჭიო და ის იგი ხარო შენ ზურიას ცოლს რო ხმარობდიო კაც რაღაცა ათონ წყალი არ გაუვა მაგას ის იჩემებს სწრიდა შეერთ სხვა ამოკლებს სადღეგრძელო სხვა გზა რა ამ კაც ფელი სუფრა შეიკლა ხელში ასე და ბოლოს ერთი 10 კაცი რო რჩება ხო ვიცი აი თამადასთან რომ მიდია და თამადა უკვე სიყვარულის ამბები რომ მიდის და გლოჟნაობა რომ მიდის ხო ეს უნდა გაკოცო გაქონელი თუ ჩემ აი ახლოს რომ მოვედიო ახლა აგერ შენთან შენ რას გამომავარებ კაცო შენ გამომავარებ მე ახლოს რომ მოვედიო აგერ რა გიცანიო იგი ხარ შენო კაცო ზურიას ცოლს რო უკანავებდიო ხო და გაგიჟდა ეგ მოეშალა ახლა მოდიო აგერო შენო ბიჯო რა ასლაბარაკობ რა თელისუფრა ხო ჩამაშხამეო მოკლედ და ამას დაფიქრდა გაიგე ცოტა შეეცვალა აზრი და ვაიმე ბოდიში ბოდიში შენ ცოლს უკანავებ და ზური შეეშალა ხო პატარა რაღაცა შეეშალა